Gurjanis municipalitetis 11 სოფელში 24 საათიანი წყალმომარაგებისთვის საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს. Ეს სოფლები არის ბაკურციხე, კარდენახი, ჯიმითი, ნანიანი, არაშენ და დარჩეთი, ქოდალო, ჭანდარი, ძირკოკი, კაჭრეთი, ზემოკაჭრეთი. Gurjanis municipalitetis მერის ინფორმაციით პროექტირების დასრულების შემდეგ სამშენებლო სამუშაოები დაიწყება, რომლის ფარგლებში სრულიად ახალი ქსელები, რეზერვუარები, სატუმბო სადგურები და ჭაბურღილები მოეწყობა. Სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსებით პროექტების ჯამური ღირებულება 47 მილიონ ლარზე მეტი შეადგენს. Uzautsatien zgalmorgis ara is 1 წლის პროექტი, მომავალ ნაწილი დასრულდება მომავალი წლის გაზაფხულზე და მთლიანად 2024 წელს სრულდება ეს პროექტები 14 სოფელში. Gurjanis municipalitetis 14 სოფელში. Შემდეგ უკვე დაგეგმილია სხვა სოფლებში დაწყება ამ პროექტების. Ამ ეტაპზე მიმდინარეობს ზოგგან დაპროექტების პროცესი, ზოგ სოფელში უკვე მიმდინარეობს ჩადება წყლის მილების გაყვანა, საძიებო სამუშაოები, ჭაბურღილების მონტაჟი მიმდინარეობს.